ეს ის სკამი არაა, რომელში აღმოჩენისთვისაც მავანი და მავანი იღწვის. თუმცა სკამს მოყოლებული პრივილეგიების მისაღებად ხშირად მისი ფორმა თუ დანიშნულება აზრს კარგავს და მთავარი მხოლოდ საფასური ხდება. საფასური, რომელსაც ჩვენი მორალისთვის გვთავაზობენ. მოხუცი ქალის ვიზიტი შვეიცარიელი ავტორის ფრიდრიხ დიურენმატის პიესაა. თუმცა ნაკები ქვეყნის შვილის მიერ წლების წინ დაფიქსირებული პოზიცია იდეალურად ერგება დღევანდელ საქართველოს. Та согадат ჭაობში აღმოჩენილ მსოფლიოს. Амас каргади азрებს ახალგაზრდა რეჟისორი სანდრო ელოშვილი, რომლის შემოქმედებასაც მარჯანიშვილის თეატრის მაყურებელი უკვე დიდი ხანია იცნობს. Ну, შვეიცარიაში რო ხდება ეს ამბები, ცოტა მეც გამიკვირდა თავიდან და მივხვდი თუ შვეიცარიაში ხდება ყველგან აბსოლუტურად დედამიწის ყველა წერტილში, იმიტომ რომ რაღაცა საათივით დაკოქილი ქვეყანა უცებ იქ თურმე პრობლემაა მორალის, პრობლემა ჰუმანიზმის, პრობლემა ადამიანების განცდის, ძალიან ბევრი რამის პრობლემა აქვს. მე სიმართლე გითხრა, რომ გავდი ვერ მივხვდი კონკრეტულად რაზე იყო ლაპარაკი. ეხლა ცოტა ვერ გავიგე, იმდენად ყველაფერზეა რა. ფულის სიყვარულზეა, არა, კი და არა. რაღაცა შინაგან შიშზეა, კი და ყველაფერზეა რა მოკლედ. უბრალოდ მის დუქანზე დახორციელი. მე. მე ცახანას ის გავყევი, მის მილიარდებს. ჰამბურგის საროსკიპოში გამიცნო. ფრიდრიხ დიურენმატის პიესაზე არჩევანი მასში მოთავსებული მორალური მესიჯიდან გამომდინარე შეაჩერა, თუმცა არც დადგმის მიმდინარეობაა უინტერესო. თავის დროზე მდიდრულ, დღეს კი გაღატაკებულ ქალაქში სტუმრად ამ უკანასკნელის ყოფილი მცხოვრები, მილიარდერი კლარა ცახასიანი ჩამოდის. ის ქალაქის მაცხოვრებლებს 1 მილიარდ დოლარს ალფრედ ილის მოკლის სანაცვლოდ სთავაზობს, რომელთანაც კვარას ახალგაზრდობაში რომანი ჰქონდა. ილ მამათი საერთო ბავშვის აღიარებაზე უარი განაცხადა, რის გამოც კვარას ქალაქიდან გადახვეწა და პროსტიტუციით დაკავება მოუწია. ქალი გიულენში შურისძიებისთვის ჩამოდის და მიუხედავად იმისა, რომ მოქალაქეები მის თხოვნას თავიდან აპროტესტებენ, ყველაფერი ისე მიდის, როგორც კვარამ ჩაიფიქრა. გიულენში ამას როგორ აკეთებ? ჰეი, ცხოვრება გასული, არა. ჰეი, ცხოვრება გასული. ცხოვრება გავლილი გვაქვს, მაგრამ მე არაფერი დავიწყებია. არც კონრადის წე და არც ხალათი. აქ მარტო მილიარდზე არ არის ლაპარაკი, აქ ბევრ სხვა ღირებულებებზეა ლაპარაკი. იგივე თქვენ რო ახსენეთ მორალი, ადამიანების მორალი და ყველა მაინც უნდა ფხიზლად იყოს მთელი ცხოვრების მანძილზე. იმიტომ რომ ეს ბედისწერა ყველას განურჩევლად ეწევა და ამიტომ ძალიან ფხიზლად უნდა იყვნენ და ძალიან ყურადღებით და ეს მორალი უნდა სუფთა ქონდეს ეცადო ყოველ შემთხვევაში რომ იცხოვრო კარგად. ბატონი ბურგომის. შვეიცარიაში ერთ სულ მოსახლეზე წლიური შემოსავალი 32.571 დოლარს შეადგენს, რაც მსოფლიოში მეექვსე მაჩვენებელია. საქართველო ამ მხრივ 179 ქვეყნიდან 120 ადგილს იკავებს. სასაცილოა, რომ 1956 წელს დაწერილი პიესის დედაზრე ჩვენი რეალობიდან არც ისე შორსაა. ხანდახან რაღაცები გვეპარება და გონია რომ უფ ეს მე არ მეხება, ის მე არ მეხება, ეს ჩემი საქმე არ არის, ის ჩემი საქმე არ არის. ყველაფერი ჩვენი საქმეა, ყველაფერი ჩვენ გვეხება. თუ კი ესე შეიძლება ცოტა სხვაგან წავიდე, მაგრამ თუ კი ვაჟა-ფშაველა მსოფლიოს ეხება, რატო არ გვეხება ჩვენ სხვა პრობლემები, სხვა ქვეყნის პრობლემები, ხო? ანუ თუ ჩვენ ამ პატარა პლანეტის ოჯახის წევრები ვართ, ყველაფერი გვეხება ჩვენ, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი. მორალის მხრივ, განათლების მხრივ, ეთიკის მხრივ, ყველაფრის მხრივ, სინდიდრისა და სიღარიბის მხრივ, ხო? ანუ მე მოდი ჩავთვალოთ ესე რა, რომ ყველაფერი გვეხება. მოხუცი ქალის ვიზიტი უცნაური პიესაა. ის ერთდროულად ყველაფერზეა: სიყვარულზე, ღირსებაზე, ჰუმანიზმზე და ასე შემდეგ. ჰუმანიზმზე, იმიტომ რომ უხამსი წინადადების ავტორიც კი გვეცოდება თავისი მძიმე წარსულის გამო. რამ აქცია კლარა ასეთ უმოწყალო შურის მაძიებლად? ან აქვს კი დღეს ამას მნიშვნელობა? კი, ჩვენ მეგობრები ვიყავით. ოდესღაც.
ის შურიზების ხერხს ასე ვთქვა და შურიზებას მიმართავს იმიტომ კი არა რომ შენ რამე მასა აქვს ამ შურიზების მოთხოვნილება რა თქმა უნდა შენ ამის საშუალებას აძლევ. აი ეს არის ყველა ადამიანის სხვადასხვანაირად და არიან ასეთებიც რომლებიც ამას აკეთებენ თუმცა ჩემი აზრით მის ქცევას გამართლება არ აქვს რასაც ის უშვება იმ ადამიანებს და იმ ქალაქს სადაც ჩამოდის. იმიტომ რომ ალბათ სიკეთით რომ დაებრუნებინა, უფრო დიდ ბოდიშს მოუხდიდნენ და უფრო პედესტალზე აიყვანდნენ, ვიდრე ის რომ მათ აი ესე გადაუხადავ, თქვათ ის შეცდომა, რომელიც ამ ქალაქს და თქვათ ამ კაცს დაემართა მის წინაშე. ეკლესიაში არის ნაჩვენები ამ ქალის პრობლემები, მაგრამ აქ სხვა ამბავია, ნუ პიესას ჭირდება არგუმენტები, ჭირდება მოვლენები, მიცოდეთ რატო ეს. ნამდვილად ცხოვრებაში არ ხდება ეს. ჩვენ საიდანღაც ვიწყებთ იმართან ურთიერთობას და იმ წერტილიდან ვზომავთ ადამიანებს და მე რაღაცა უცებს საფრანგეთში, როცა მეორე მსოფლიო ომის დროს დაიწყეს წერა ეგზისტენციალისტებმა, ისინი ამბობდნენ ერთ მაგარ რამეს რა, ყველა მათ ეჩუბებოდა რომ ადროს წერა ჩვენზე წერე ჰიტლერზე წერე რომ ის ცუდია და ისინი ამბობდნენ რომ ამშობა აქვს ჰიტლერი არ იქნება იქნება სხვა ვინმე ვიღაც სხვა მოვა თუ შინაგანად შენ შინაგანად აკეთებ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვინგებს შინაგანად უნდა იყო მოქალაქე შენი ქვეყნის და ეს როგორ პიაზობის მოწმობა ის არ არის მარტო საბუთი რომ ბანკში მიხვიდე რაღაცა გააკეთე ეს არის ვალდებულება შენი ქვეყნის მიმართ სანდროელოშვილის სპექტაკლში მთავარ როლს ქეთევან ცხაკაია ასრულებს. შურის მაძიებელი მილიონერი ქალბატონის სამიზნეს კი მოწვეული მსახიობი გია როინიშვილი ასახიერებს. წინასწარ გეტყვით, რომ ახალგაზრდა რეჟისორის ხედვა იმედგაცრუებულებს არც ამ შემთხვევაში დაგტოვებთ და საკუთარ ქვეყანაზე კიდევ ერთხელ დაგაფიქრებთ. მოხუცი ქალის ვიზიტი მარჯანიშვილის თეატრის სარდაფში 18 მაისს კიდევ ერთხელ გათამაშდება.